Аба Валентайн, ხვალდილით გაგათავისუფლებთ. Ამ დილით მოაწერა გუბერნატორმა ხელი თქვენს შეწყალებას. Თავი ხელში აიყვანეთ და ადამიანად იქეცით. ისე გულის სიღრმეში ცუდი ვინმე არ ხართ. იცხოვრეთ პატიოსნად და აი ამ სეიფების გატეხვას თავი დაანებეთ რა. მე ერთი სეიფიც არ გამიტეხავ ცხოვრებაში. არა, არა. რა თქმა უნდა, არა. თქვენ ამას როგორ იზამთრებთ? თქვენ ხომ უცოდველი კრავი ბრძანდებით. კრავის რა მოგახსენოთ, მაგრამ ეს რვა თვე სულ ტყუილად ვიჯექი. გაიყვანეთ კრონინ. სამოქალაქო ტანის ამოსი ჩააცვით და დიმის 7 საათზე გაუშვით. ჯიმ. კარგად დაფიქრდი იმაზე, რაც უკვე გითხარი. თქვენ რა, ჯიმ ვალენტაინს უშვებთ? შეიშალეთ? მე არა. გუბერნატორმა შეიწყალა. ის ისევ დაიწყებს სეიფების ტეხვას. დაიწყებს და ისევ უკან დააბრუნებ, ბენ. ეს ხომ შენი საქმეა.